გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯისმი. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი. ის იდეალურ მძარცველს ვილისტონის ჟურნალისტმა კითხა თუ რატომ მძარცველი ბანკებს სტორმ მოუპასუხა პული ხომ ბანკშია კრეტინო სტორმი მართალი იყო პული ბანკშია მაგრამ ასევე საფულეშიცა ნამცხურის გილებშიც სეიფებშიც და ასევე კერძო სახლებშიც დღეს დაუნი რომ ცოცხალი იყოს, ბანკებს არ გაძარცვავს. ის მდიდრებს გაძარცვავდა. ისინი სულელები არიან, ვერაფერს სამჩნევს. მილიონებს მხოლოდ იმაში ხარჯავენ, რომ ერთ საღამოს დათხოვენ. შეიძლება ეს სადმე დავდო. აკეთე დადეთ. გმადლობ. ხომ არიცი? ბიჭები სად არიან? ფორტეპიანოსთან. ნუ, იკოპილა. დასალებს არ შემომთავაზებ? ეს დალია. გაგვიმარჯოს. ჩემ შვილი შულს უყვარს, ახლა მას მაგიას ვასწავლი. ჩემი ცოლი ამას ბავშვის გაფუჭებას ეძახის. ორი თითი მოკიდე. აი ასე. და დააწაკი. კარგია, კარგად გამოგდის. ახლა ეს გამომართვი? და მამაკაცის ხელის გულზე დადე. და ჩვენი თავი გააცანი. მოითმინე შვილო. გამარჯობა, მე მარგარიტა ვარ. მე რასელი. ეს გამომართვი. მარცხენა ხელი მომეცი? ახლა ეს ხელის გულზე მოვათავსოთ. და მარჯვენა ხელი ზემოდან დავადოთ. აი ასე, ზემოდან. ჩვენი ერია. იდეალური ახლა უყურეთ? ხელი გაშალა. ეს მომენტი ძალიან მიყვარს. ამას კი მეწავიღებ. ეს შენი ნამდვილი სახელია. რა თქმა უნდა. მართა? არა. ამ ღამით აქ რატომ ხართ? პოეზია მიყვარს. და თქვენ? ო, პოეზიაზე მე თერაპია მიყვარს. მართლა? და როგორი? ეპიკური? ლირიკული თავისუფალი.
რა თქმა უნდა. ხო, იქ საუკეთესოა. გასაგებია. არა მართლა, აქ რა საკეთებ? მე ხელოვნების კონსულტანტი ვარ. ეგრეჯენდა ბას ნიშნავს. ღმერთო არ მჯერა რომ მამანუშველა. უფრო ცუდად გამოვიყურები ვიდრე ვგეგმავდი. სურპრიზია. შენი დედაც მაიკლ. როგორც ხოლმე მიცით, მაიკლმა პოემების ახალი კრებული გამოსცა. ჰო. ყველამ დაში დავუკრათ ამ იდეალურ პოეტს. დიდებულია. გირჩევთ ყველა მაიღოთ თქვენი სასმელი და აუსთან შემომიერთდეთ, სადაც მაიკლი თავის პოემებს წაგვიკითხავს. გთხოვთ, მოიცადეთ, მოიცადეთ, მხოლოდ ერთი პოემა. მაიკლი ორ პოემას წაიკითხავს. ერთი ვთქვი, ყველამ გაიგონა. წავალ, ვინას კიდევ დავისხამ? შენ ხომ არ გინდა? კი, რა თქმა უნდა, გარეთ ვიქნები. კარგი, როგორც მოვილაპარაკეთ, ერთ პოემას ავიკითხავ. გონი ორს გულისხმობს. კარგით, ორს ავიკითხავ თუ ვინმე ამ კაცს მოაკეტინებს. გამომიჭირა. ბუხ. კინაღა მომარტყი. რა საკეთებ? ნაგავი გამოქვს. ვიღაცამ ღვინო დააქცია. მე კი მწმენდავებს უნდა მივუტანო. მამაჩემები სად არიან? მამაშენები? მამაშენები აუსთან არიან. აი იქ. გინდა წახვიდე და მოინახულო ისინი. კარგი. რამდენი წლის ხარ? დარწმუნებული ვარ 6-ის იქნები. 4-ის ვარ. 4-ის? აი მესმის. წამოდი წავედეთ. შეგიძლია დამეხმარო? კარგი. მაგარია, წამოდი. და ეს რას ნიშნავს? იმ კაცმა მითხრა რომ ეს თქვენთვის მომედანა. რომელმა კაცმა? აი იმან. გმადლობ. არაფერს. მთელი ცხოვრება სატანჯველად. მან რა გაქვს? გინდა და გეკითხა ვინ ყავსო არა? ამ მანქანის გასაღები სად არის? მე მაქვს. მადლობ. არაფერს. Thank you.
გმადლობთ, რომ ასესრაფად მოხვედით. პირდაპირ საქმეზე გადავალ. რა თქმა უნდა. საქმე უკვე იმდენად რთულადაა, რომ მას ვერ მოკლავდებით. გასაგებია, მესმის. უნდა გავითვალისწინოთ, რომ პატარა ჯგუფი ვართ. რა თქმა უნდა, რეიმონდი გვიყვარს, მაგრამ მისი გაკონტროლება აღარ შეგვიძლია. ალბათ. ისიცით. ხომასია? დიახ. არა, არა. რა თქმა უნდა. შეგიძლიათ მითხრათ, რა საკეთებს? როგორ იქცევა? დიახ, მაგრამ ჯერ ამას შეხედეთ. ეს მისი ნახატებია. მგონი დანარჩენი ყველაფერი მას აქვს. დიდებულია. მეძავები. უკაცრავად? ის დაცვას ქრთამს აძლევს. ლითიუმის, ადარალის და ხილფანის სანაცვლოდ, რომლებსაც შემდეგ მეძავებს ბარბიტურატ შეუცვლის. ანუ მეძავები არიან? ჩვენ მუნიციპალური დაწესებულება ვართ. იმას ვაკეთებთ, რაც შეგვიძლია, მაგრამ ქალაქის ცენტრში ვართ. დიახ, რა თქმა უნდა. ძალიან მძახარ. სიამაუნებით ვიყოლებდით, მაგრამ ხანდახან დანარჩენებისთვის საფრთხეს წარმოადგენს. დარწმუნებული ვარ, თქვენი ძმა კარგად იქნება. გინდა ანეკდოტი მოგიყვე? რატომაც არა. კარგი. ირლანდიელი, ბარიდან გამოდის. საშინელება იყო. ჩემი დროც მოვიდა. კარგი, თავს გაუფრთხილდი. შენც ასევე. სალამი. საჭმელი არ გინდა? ხო. მამაზე გაიგე. ხო. უნდა დავკრძალოთ. ძალიან ცუდია. თუთი არ დუმილზე რა სიტყვი? რა თქმა უნდა, თანახმა ხარ? კიდევ ბევრი წუთი გჭირდება? რა ჯანდება გჭირს? არაფერი, უბრალოდ ერთი წუთი გავიდა. ეს ხომ დუმილია. ვცდილობ მამაჩემს დავემშვიდობა. კარგი. რაიმე პრობლემაა? არა. ჩემზე გაბრაზებული ხარ? არა, არა. ნერვიულობ ჩემზე? ხომ იცი რომ სანერვიულო არაფერია. არ ნერვიულობ. საკუთარი თავის მიხედვა შემიძლია. თუ არა და? ცულად არ ნერვიულობ. იცი რა? ჩვენთვის რაღაცას გავაკეთებ. ხო? რას? მინდა რომ მომისმინო. მართო. უბრალოდ მომისმინე. კარგი. დიაზეპამი. ძალიან კარგია, მაშინ როცა დახმარება გჭირდება, გესმის? აი ასე. აქ გვაქვს დექსტროამფეტამინი. ამას ვიეტნამში სუპერ ჯარისკაცებს აძლევდნენ. როდესაც სასწრაფო საქმე გვაქვს, დალევ და 48 საათი ცხენი ვითხარ. გაიგე? რა თქმა უნდა. უბრალოდ დაფიქრე. კარგი, ვიფიქრებ. ამ ყველაფრის შეונה ძალიან მარტივია თანას ნახევარ ფასში. ვიფიქრებ. ობლების კონსერვი შენ მოიპარე? ო, შეიძლება. რა კარგი თვალი გაქვს? ო, ასე აჯობებს, ხომ ასეა? სალამი, სერ. მე უბრალოდ ეს საქველმოქმედო კილა იმ მაგიდიდან წამოვიღე. corner the table there of the ice როკერები რომ ზიან. იმათმა მოიპარეს. ეს ძალიან ადვილი იყო. გმადლობთ, სერ. მადლობა თქვენ. მაგარი სახლი გაქვს. ცუდი არ არის, არა? რას ლაბარაკობ? აქეთ შენ იქნები. ბევრი არაფერი, მაგრამ ამჯერად გამოდგება, კარგი? ძმაო, აქ აქაური რაიმე რუკა ხომ არ გაქვს? მე და ჩემ ცოლს გვინდა პატარა ტური ჩავატაროთ. ეს დროებითია, გესმის? რაიმე უკეთეს ვიპოვე, ჯერ დამაცადე. რა თქმა უნდა. აქ ვერ დარჩები. ვიღაცას ხვდები და ხანდახან მოდის ხოლმე. ხანდახან? არავისაც არ ხვდები. რა? არავის არ ხვდები მეთქი. როგორ არა ხვდები?
Ara arxdebi. Xdebi. Ეს ყველაფერი მაშინ თქვი, როცა თვალები ქონდა დახუჭული. სულესა, ასევე აქ არც დამბონებია და არც კბილის ჯაგრისი. იცი, ვიფიქრე, რომ აჯობებს წავიდე. არა, არა, არ წახვალ. რეი, არ გაგიშვებ. უბრალოდ ხუმრობ. სად უნდა წავიდე? მისმინე, მადლობელი ვიქნები, თუნდაც ერთი ღამე გავათენო აქ. Thank you. ასე რომ გმადლობ. მოდი აქ. მოდი ჩემთან. კარგი, კარგი. მოდი აქ. კარგი, კარგი, საკმარისია. ო, საკმარისია. საკმარისია მეთქი. კარგი, აი ასე. არანერი მეძავები. ეს მომწონს. კარგი, საკმარისია. საკმარისია. შემიძლია დაგეხმაროთ? დიახ, შეხვედრა მაქვს. მაგე და დაჯავშნილია? ნამათი. როგორ ჩანს, პირველი თქვენ მოხვედით. ბარში დაჯექეთ და დაგეძახებთ. ივან. ჩიქა წითელი ღვინო თუ შეიძლება? სხვა. ჩიქაში. ის წითელი ღვინო. გასაგებია. გმადლობ. დამოდი. პული მიიღე? დიახ. ჩვენს ერთ-ერთ კაცს მივეცი. კარგია. აბა, აქ რას ვაკეთებთ? დალაპარაკება მინდოდა. მართლა? და რაზე? ჩემი გამოთვლებით. მოურჩით. ო, მოურჩით. მაგრამ უფრო კარგად უნდა შევამოწმო. მამაშენი უფრო დიდხანს იყო ჩემთან. მამაშენი ყოველდღე ამბარში იჯდა და ბრინჯს ჭამდა ხოლმე. არც ერთი დღე არ ჩაუგდია. ეს შენთვის არაფერს ნიშნავს? მითხარე, ესა ჩემო არ არის. კარგი, ორსაც შევძლებ. კიდევ ორი და მორჩა, გავდივარ. ცუდა ფრთხილოთ, თორემ სიტყვებზე პასუხს მოგთხო. ამაზე ხომ ვილაპარაკეთ? არა, ამაზე შენი ლაპარაკე. ამაზე შენი ლაპარაკე, ივან. შენი ჯიბესავსეა? რა საყვარელი ხარ? ნებ მომეცი აგიხსნა ის, რაც მამაშენმა ამიხსნა. საქმე მანამდე უნდა აკეთო, სანამ მზიანათებს. გესმის ეს რას ნიშნავს? ო და მისთვის ეს ყველაფერი როგორ დასრულდა, მითხარი. თამაშის წესები ასეთია. არის კანონები, რომლებიც უნდა შესრულდეს. რა თქმა უნდა, ეს იცი. პატარა გულის შეტევა წლების წინ და ამ ცხენის სწამლების მიღება მთელი ცხოვრების მანძილზე მიწევს. ბოდიში. სულად გამოიყურები. კარგად ვარ. უბრალოდ არ მძინებია. მოწევას თავი დაანებე. ეს საუკეთესო იყო, რაც გამიკეთებია. ო, გვეცადე. ორი წლის წინ დავანებე. მაშინ მოწევა დაიწყე. რა ვიცი, მისმინე წინ ძიმე დღე მაქვს გესმის? გპირდები რომ ყველაფერს შევამოწმოთ, კარგი? ივან, არის რაღაც, რასაც უნდა ხვდებოდე. მე შენ გენდობი. ეს ყველაფერი ამაზეა აგებული. მიყვარხარ. ჩემთვის შვილი ვითხარ. სწორედ ამიტომ მინდა რომ წარმატებას მიაღწიო. ვიცი, მესმის დამადგენელი ვარ ყველაფრისთვის, რაც ჩემთვის გააკეთე. მაგრამ ამას სამუდამოდ ვერ გავაკეთე. ციფრი მჭირდება. აუცილებლად მიიღებ კიდეც გესმის? ჯერ კი საქმე აკეთე, კარგი? ყველაფერი ადვილი არ არის. ძალიან ბევრი რამ არ გესმის კიდევ. ამ ყველაფერს მამაშენის გამო ვაკეთებ. თავისუფალი ხარ. რა? არაფერი.
გამარჯობა. სალამი, როგორ ხარ? რით შემიძლია დაგეხმაროთ? მეგობარს ხვდები. სახელი? ნამათი. კარგი. შემიძლია დაგეხმაროთ? არა. გმადლობ. გამომხვევით. წინა კვირა გიჟური იყო. მაგას მე მივხედავ. ბოლო გაჩერება მარცხნივ. სალამი მეგობარო, ვიღაც მოვიყვანე. შეიძლება ტუალეტი გამოვიყენო. რა თქმა უნდა, იქ არის. გმადლობ. მითვალთვალებ. ო, რა თქმა უნდა. რაღაც შეცვალე. ვერ ხვდები რა. ნაკრასაკეთებ. ძალიან დიდი საქველმოქმედო წვეულება. რისთვის? შეცხომ იცი. ყველა მასზე ლაპარაკობს. ბევრ ამაში ეხმარებიან ხოლმე, ხომ იცი? ბავშვებს, წყალი, დელფინებს. დელფინებს. ხო, ეკველმოქმედება ძალიან მომწონს. ხო, მეც. მინდა რაღაც გთხოვო, მაგრამ ჯერ ტუალეტში მინდა, ასე რომ დამელოდე. ხმაგეს მის როგორ ფსამ? ჰო. ცუდია, უფრო შორსადი. გმადლობ. არაფრის. მე ქველმოქმედების გამო მოვედი. რა თქმა უნდა. გმადლობ. Да, Саве. Италиел продюсерс უნდა, რომ მონაწილეობა მივიღო. მაგრამ გონი უბრალოდ მოგწონ მარ. შეიძლება ჩემ შეყვარებულად გაასაღო თავი. გასაგებია. რაში იღებ მონაწილეობას? ამის თქმა, მერიდება. კარგი, რა უფრო გამიადვილდება შენ შეყვარებულად თავის გასაღება, თუ მეწოდინება რა ხდება? კარგი. იტალიური საშინელებათა ფილმია. და მე ჯადოქრის როლს თამაშობ. არც ისე ცუდად ჟღერს. ფილმის მეოთხე ნაწილში სულში შველი ვარ. ახლა გასაგებია. იქნები? ჩემი ყალბი შეყვარებული. რა თქმა უნდა. და მოდი მოვძებნათ. კარგი. ის არის 6 საათის მიმართულებით, ხომ ასეა? საიდან იცი? არ ვიცი, უბრალოდ გავს. ხო, მაგრამ აქ ბევრი კანდიდატია. მხოლოდ 3-ია იტალიელი. ეს არ იქნება, რადგან თითქმის მკვდარია. ის კი ნამდვილად ზედ გამოჭრილია. იმაზე რა სიტყვი? ის ებრაელია. საიდან იცი? კარგი, შტამბაში დავია. ბინგო. ესეც შენი ბიჭი. კარგი, ის ფიქრობს, რომ ნახევრად იტალიელი ვარ. იტალიურად ლაპარაკობ? რა თქმა უნდა, არა. ჯოვანი. ჯოვანი, როგორ ხარ? ბელა. კარგად, გმადლობ. გამარჯობა, ივანი. იტალიურად ლაპარაკობთ? ცოტას. ეს ხომ სწორია. მე და ჯოვანი ადრე ვლაპარაკობდით, რომ პოლ ძალიან ლამაზი სახლი აქვს. ო, ძალიან ლამაზია, ძალიან. პოლ საიდან იცნობ? პოლი მარგარეტმა. ელის, ჩემგან იცის? ელისი. პოლი ხომ ნიუ-იორკში წვეულებაზე გაგაცანი? ო, წვეულებაზე. ხო. ძალიან კარგად მახსოვს. პოლი იდეალური კაცია, ის ხომ? ძალიან მაღალია. ძალიან მაღალი. ძალიან დიახ. მეგობრის მეგობარი, დიახ. მაგრამ ნახატები არ მომწონს. არ მომწონს ნახატები. ეს ხომ მოდელიანია. აქ არის? ვფიქრობ მკვდარია. ძალიან კარგი.
ახლა ცოტა ხნით დაგტოვებთ, კარგი? გაგი მარჯოთ. Ciao. Ciao. Gmadlob. Გამიხარდა თქვენი გაცნობა. Gmadlob. Ram khela khelebi konia. Didi mezgouri ara? Gmadlob. Gmadlob. Is otakhi minda nakho. Shen ar ginda? Ratkma unda. Ginda vitamashot. Yo. $100 zera sitqvi. $100. How? Atasera sitqvi. Atasi? Rato matsara. Karga tamashi aritsi khomasi. Namdela daritsi. Shesadzloa. 600 meti ar moqs. Shekitliya gamixsna. Sure, ratkma unda. Gmadlob. Снобелия. Yeah. Es Philip Gastonia. Мгони 40-იანი წლები. Ის абстрактული მხატვარი იყო, შემდეგ კი ფიგურალური გახდა, უფრო პოლიტიკური. Nixon's Veritanda. Рамед Гирс? Არ ვიცი. Италиურ საშნელებათა ფილმში მონაწილეობა რა დგინდა? იცი ვინ არის Aidan Eisenstadt-ი? არ ვიცი. Hollywood-ში პროდიუსერია. დიდი პიროვნება. გახსოვს როგორ ამბობდნენ? Am kalakshi veres drusi mushave baushvo. Ratkma unda. Mana setkva. Zoste dase. Mas erter dajildoebase sheuqti. Zakhvrali igo. Ramdenime filmshi gadamiqets. Ase vtkvat satadari gomsakhiobi viqavi. Im dros sadati nasome viqavi da mitkhra rom misalshi tsveulebaze zavkholodi. Akhalgazrda viqavi. Da uketes satsaravis vitsnemdi. Sakhshi tsveuleba arkhonia. საბაზანოში ჩავიგედე. და როგორც კი გავიგონე თუ როგორ ლაპარაკობდა ტელეფონზე. მაშინვე გავიქეცი. შუაში ვაგდებ. Well. ვფიქრობ დავმარცხავდი. უბრალოდ არ გაგიმართლა. შესაძლოა. შეგიძლია? რა თქმა უნდა. როგორ გამოვიყურები? აი სათყოფილ ხარ, ბელა. ველგან გეძებდი. დიდი სახლია. გმადლობ საყვარელო. მალე გნახავ. კარგი საყვარელო. იმედი მაქვს კარგ დროს გაატარებთ. მინდა ჩემი მდიდარი მეგობარი გაგაცნო. კარგი. ივანო. კოქტეილს ღვინო სან შამპანურს ხომ არ დალევა? კარგი. ჩაო. ჯონკა.
გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯის მიერ. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი. სალამი, შემოდი. ბატონებო? ივან, შემოდი. არაფრის მოსმენე არ მინდა. მინდა უბრალოდ ბიზნესი მქონდეს. იცოდე ფრთხილად იყავი. ხომ იცი ჩემს გარეშე არც ერთი ბიზნესი არ გამოვა. კლაუნები ცირკში არ დარბიან. ეს რა ჯანდაბას ნიშნავს? კარგადაც იცი რას ნიშნავს. მოკეთე, შენ მოკეთე. ფილიპ გასტონი. ძალიან ლამაზია. თითქოს ბავშმა დახატა. ჩემი ძმა დილეტანტია. მე და შენ კი გვესმის. მე და შენ. როგორ ფიქრობ, რა ეღირება? ძნელი სათქმელია, აუქციონზე ალბათ 5. მაგრამ პირადად ერთი ან ორი. რა ვთქვით, რამდენი იქნებოდა? 30000 არა? 50000 ვთქვით. უბრალოდ გეხუმრები. მთელ შენს ფულს მიიღებ. მომისმინე, კიდევ ერთი სამუშაო მაქვს. განსაკუთრებულია. ადოლფ ჰიტლერის პორტრეტია. აუცილებლად უნდა მოვიპოვოთ. კლიენტი ვინ არის? ბენი გრინი. ძლევა მოსილი კაცია. გონი უნდა რომ დაწვას. გასაგებია და პორტრეტი ვის აქვს? ჯონ ვოლფი. ისიერაში ცხოვრობს. ამ კაცს იმდენი ფული აქვს რომ შეუძლია ნახევარი მანჰეტენი იყიდოს. მას ნაცისტების სამხედრო ნივთების დიდი კოლექცია აქვს. არ ვიცი იცი თუ არა, მაგრამ ჰიტლერი თავის თავს მხატვრად თვლიდა. ის ინსტიტუტში მივიდა, მაგრამ არ მიიღეს. და როგორ დასრულდა ეს, შენც კარგად იცი. ნახეთ სადინახავს თავის სახლში. დაცვა როგორია? საქმე ზუსტად ამაშია. რაში? იმაში, რომ დაცვა არ არის. არც სიგნალიზაცია, არც კამერები, არაფერი. მხოლოდ ის და მისი ორი ძაღლი. თავის კოლექციას ოთახში ინახავს. ყველაფერი იქ აქვს. პრობლემა თითქოს არ არის, მაგრამ მაინც დიდია. ფრთხილად უნდა იყოს. მესმის. მესმინე. ეს დიდი საქმეა. ძალიან დიდი. ჰიტლერს მომიდან. ამის შემდეგ ერთ პატარა საქმეს გააკეთებ. და მოჩა. ჩემგან თავისუფალი იქნები. ამას მართლა ამბობ? ხო, თავისუფალი იქნები. კარგი, და მე რამდენი მერგება? 500000. ეს კაცი ნამდვილად გიჟია. ყველაფერს იზამს, რომ ეს პორტრეტი მიიღოს. $500,000. შევდივარ, გამოდივარ და ვრჩებით, არა? ერთი რამ უნდა იცოდე. რა? ადრე ვიეტნამში მსახურობდა. ვოლფის შიშველს ეძინახოლმე. ერთ ღამეს ჩარლიმ ბანაკში ყუმბარები შეყარა. ვოლფი მორი ბრაუნინგია იყო. და პირადად 11 კაცი მოკლა. 13 ტყვია, ერთი არახში სულ 26. 11 მკვდარი. თითოს ორი მოხდა. ერთი მკერდში, ერთი თავში. მან მხოლოდ 4 ტყვია აცილა. ყველა ღამით მოკლა. სრულიად შიშველმა. ძალიან მაგარი დრო იყო. ძალიან მაგარი. Fuck you was in Time magazine. სისხლის ნება როგორ გაქვს? როგორია? თითქოს ხუმბარა გადახლაპე. უკვე ერთ წელზე მეტი არ შემიყნოსია. შენით ვამაყობ. გმადლობ. გისმენ? ო, უკვე ვიცი. კარგი, ახლა ჩემი წასვლის დროა. მოიცადე, მოიცადე. ეს არ შეიძლება. არა, უშევს, გონდეს. შეუძლია გამოიყენოს. კარგი. ღმერთო.
მაპატიე, პატარა ინციდენტი მოხდა. ბოდიშს გიხდი. ჰო, დავინახე. მოხუცის მოსანახულებლად მოხვედი? ჰო, ასეა. დიდი ხნის წინათ. ენდრიუ უაიტი, 1950 წელი. ეს მამაშენის პირველი საქმე იყო. მის სამახსოვროდ დავკიდე. რაღაც მეუბნება, რომ ეს ნახატი შენ უნდა ქონდეს. მე ეს არ მეთქვამს. არც იყო საჭირო. ისეთი სახე გაქვს, რომ ზეთ ყველაფერი გაწერია. გრძნობ. იცი რა. მამაშენის გამოვწუ ხარ, მართლა. მაგრამ ერთ დღეს ყველანი მოუკვდებით. ახლა მასტერილით ვერ დავეხმარებით, ხომ ასეა, ერიკ? საქმეს უნდა შეგუდგეთ. რა თქმა უნდა. Michael? Rajan Dabak. Michael, droze ak modi. Danu es aris originali, ara? Dekh. Rodis gaiget rom daikarga. Gushin. Gasagebia. Mapatiet, rogor pikrobt? Povnas shezlebt? Mejeba. სადღაც ალბათ ამოტივტივდება. შოუ ბაზარზე. მისი მოძებნის შანსი მხოლოდ 2%-ია. როგორ დამაიმედეთ? ასეთი საქმე ადვილი არ არის. ფერიას უფრო მალე ვიპოვით, ვიდრე ამ რაღაცას. მისმინეთ, ვიცით რომ პოლიციას უკვე ელაპარაკეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ გითხავთ. წოულებაზე ვინმე უცხო ხომ არისო? ან მიმდანი, ან დამლაგებელი. არავინ? ყოველთვის ასე ხდება ხოლმე, გესმით? ყოველთვის ასე. არა, ყოველას ვიცნობდით. ყოველთვის ჩვენი სტუმრები არიან ხოლმე. კარგი. ბოდიში. წმენდავი კაცი ვინ არის? რა თქვი პატარავ? წმენდავი კაცი ვინ არის? დამავალ რომ სასმელი ერთი ქალისთვის მიმედანა. მისტერ ბრუქს? შეგიძლიათ სტუმრების სია მომიტანოთ? გმადლობ. შუა ღამემდე მუშაობ? 7 საათია. ო, რა თქმა უნდა. ბილეთები მაქვს. თითქმის დავაგვიანე. აბა შენიცი. შენი დედა ცნაბი ჯვარო.
Dich? Salami. Eli Sivar. Da mărgeba. Șeizleba am o vide. Oh, rați cum unde. Ce andeba? Ce ni te dați? Ucă gishweb. Ce andeba, ce andeba, ce andeba? Salami. Salami. Bolo burtse mogatqoe. Martla? Vipikri amaze vilaparakebdit. Ra tkma unda vilaparakot. Da rogor momageni. Gushin ghamit. Shen sapuleshi chavikhede. Ochakh magaria. Kidev khomar gvetamasha. Dablabaria, kargi situatsia. Ho, ra tkma unda. Dedebulia, kargi mashini erti tsamit damelode. Ak darchi. Garet davche? Bo. O, kargi. Так вы к небе. Затхар? Каргия? Ахла им набичвар продюсер зэв пикроп, Эйдонзе. Хо. Рагац вергавиге. Им из гамо гашантажеб даром, мастан секзе уариткуй. Райме гамо утове? Рагац момичи, мэр моги хэви. Сисулеле გავაკეთე. ალბათ სირცხვილის გამო. მას ხელსება მიმოყარე. მისი საყვარელი ხელსება მიიღო. Да კიდევ რაღაც გავაკეთე. არა მგონია გათხოვილ ქალს თავის ოთახში სხვა ქალის საცვლის ნახვა გაუხარდეს. როგორც აღმოჩნდა, ძალიან ძვირფასი ხელსება მიყოფილა. 250000 ღირდა. პრობლემა ის იყო, რომ ერთ სერბელს ხელსება მი 50000-ად მივყიდა. ორი კვირის შემდეგ ეიდონმა დამირეკა და მითხრა, რომ შეცდომა დავუშვიდა ის გავქურდა. და რომ მისი 250000 დოლარი მქონდა ვალი. და როცა ვუთხარი, რომ არ მოგცე რას მიზამ მეთქი თქვა, ამ ქალაქში ვეღარას დროს იმუშავე ბავშვო. ამის შემდეგ მენეჯერმა მიმადოვა. აგენტი აღარ მირეკავდა და პამდელშიც გადავედი. Palmdale Sadaris. Sorodets, me titonats arvitsi. Ano gamos qidvas stilob? Kho amas vtsdilob. Erti idale ori sashinerebata filmi ert jerze. Mesi jer kidev 200000 martebs. Magram isot khas million liras ezaxis khome. Shemtkhovit sakhshi puli khom ar gaqs. Ara, lira namdula dar maqs.
კარგი თამაში იყო, შენ გაიმარჯვე. არა, დაიდოვე. ახლა ბარი ბარში ვართ. ერთი რამ მინდა გითხრა. კარგად მომისმინე. შეიძლება გიჟურა ჯღერს, მაგრამ მინდა რომ დამეხმარ. თანაც შემთან ვალში ხარ. ალბი შეყვარებული ხომ გახსოვს? ვალში? შენ ხომ მსახიობი ხარ? ხო. არ გინდა სახლის მყიდველი ითამაშო? კოსტა მესაში. რა თქმა უნდა არა, მაგრამ ეს ხომ გეგმაა? ო, ზუსტად. მგონი რაღაცას არ მეუბნები. შეიძლება. სახლში რა არის? ეგ ჯერ კიდევ გასარკვევი მაქვს. როდის? შემდეგ არ დადეგებზე. როგორ უნდა ჩავიცვა? ისე როგორც სახლის მყიდველს შეეფერება. კარგი. კარგი თამაში იყო. მოგვიანებით გნახავ. კარგად. მე ცოტა ხანი აქ ვიქნები. ცოტას დავლევ. გინდა სასაცილო ისტორია მოგიყვე. მაგას შეხედე. ეს რა არის? ლარჩმონტ ჩარტერი. საუკეთესოა, გაზეთებს რატომ არ კითხულობ? ხანდახან ძალიან მაოცებ ხოლმე. 40 წლის მამაკაციმ დინარეში მკვდარი იპოვეს. არანაირი ისტორია ნარკოტიკებზე, ყაჩაღობაზე. ცემე საწამეს და თავში ესროლეს. არანაირი თვითმხილველები. ბოლოში გადაშალე, კიდევ საინტერესოა. მუზეუმში მუშაობდა. ხომ არ იცნობ? არა. აქამდე არასდროს მინახავს. ეს უნდა დავასრულო და საქმეს დავუბრუნდე. დრო ცოტა გაქვს არა? უკან მარილებისკენ. ცხვირი ქვაზე ხომ ასეა? რა კითხობს მისო? რეი. არ ვიცი. არ ვიცი. დიდი ხანი აქეთ არ ყოფილვარ და მგონია რომ მამის შეცდომების გამოსწორებას ვცდილობ. მგონი ასეც უნდა იყოს. გასაგებია. გაზეთები იკითხე ხოლმე. ყურადღებით იყავი ხოლმე და აი ეს შენ. ნახე რა ვიპოვე. ეს რა ჯანდება? მამისი არაღია. ეს ერაღი საიდან გაქვს? მე არ მჭირდება. მე მინდა, მაგრამ ფიქრობ ახლა შენ უფრო გჭირდება ვიდრე მე. იცი როგორ უნდა გამოიყენო? ინსტრუქცია ყუთში დევს. გერმანული იცი? მე დამავიწყდა. მგონი სხვა მხარეს უნდა დაუმიზნო. ხო მართლა იქვე კუთხეში მანქანა დგას, მთელი დილა იქ არის. ალბათ ვწნები. დიდი ბლაინდი? დია. რამდენი გნებავთ? 500-იანი. 500-იანი. გმადლობთ. 5 განაგრძობს. მარჯვნი. მოყვები.
ზრდივი. ასათი იყოს. ასით გაიზარდა. მთლიანად ჩამოვდივარ. კალბატონი მთლიანად ჩადის. დავწაკი. თქვენ დარჩით, სერ. რა თქმა უნდა, თანახმობარ. მოგყვებით. დახსენით. ყველა წარმატებები. მეფეები სამეული იგებს. თუ ხარ. შეგიძლია ერთი მომცე. შემდეგზე წარმატებები. ფიქრობ უნდა ითამაშო. ჩემთან მოდი, მამიკო გასავლის თამაში როგორ უნდა. არ ვიცი რა უნდა ვქნა. გამათლებ სული შეუბერე. კარგი. მედი შეუბერე. კარგი. აი ესე, კარგი დროა ფული მოვიგოთ. ვაგორებ. აი ესე, ძალიან მაგარია. მოიცა, მოიცა, სად მიდიხარ? შენ ჩემი იღბლიანი თილის მახარ. არა, თილის ვარ გჭირდება. მართალი ხარ, დასალები მომიტანეთ. დროზე. კარგი, კიდე ვაგორებ, იქნებ გაგვიმართლოს. სალამი ჯანეს. სალამი. ჩრდილო გასასვლელს გამოვიყენებდი. მართლა? აა, წინა გასასვლელში დაცვადგას. კარგი, გმადლობ. ისე როგორ ხარ? ყოველი დღე გასულზე უკეთესია. მე ცეცე ვგრძნობ თავს. კარგი, წარმატებები. შენც. შენი ფული მანდ არის. ეს პარკინგი დაკავებულია. პირველი გაფრთხილება. კარგი კაბა. დარწმუნებული ვარ, გუშინ ღამით უფრო კარგი იყო. შენ გაქვს? ბატონებო. როგორ ჩაიარა? ცოცხალი ვარ. ჰიტლერი სად არის? ორივე ხელი ადგილზე გაქვს. აა, უბრალოდ. ამაზე დალაპარაკება მინდოდა. ხმა არ მომწონს. პატარა პრობლემა. რაზე ლაპარაკობ? FBI-ზე ლაპარაკობ. მითვალთვალებენ, ერთი აგენტია. არა, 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 არა. ჯანდაბა არა. ახლა ამის დრო არ არის. მასელო ბარაკე? რა თქმა უნდა, არ მილაპარაკია. აბა, საიდან იცი რომ აგენტია? იქიდან რომ მთავრობის ნომრები აქვს. და მე ნაგვეს ნამდვილად არ გავს. ღმერთო. ღმერთო, ჩემო, ეს რა არის? ეს მე ვარ. და გეუბნები რომ ყველაფერი მითხრა. ახლა მე. კარგი. მასთან არ მილაპარაკია. ამას არასოდეს ვიზამდი. Are you pointing a gun in my face? მაიძულებ რომ იარაღის სახეში დაგიმიზნო. დიმიტრი, რაიმე ხომ არ გავიწმება. ჰიტლერი სად არის? მე მაქვს. რატომ არ მომიტანე, აქ რატომ არ არის? თავის დაზღვევის მიზნით. ხომ იცი რომ ჩემთან დიდვალში ხარ? ო, ამას ნაცვლად ვხედავ. მომისმინე. სროლას არასოდეს ვაპირებდი და არც არასოდეს მოხდება. უბრალოდ გამოგცადე. დამიჯერე. ყველაფერი კარგადა. კარგი. უბრალოდ გამოგცადეთ. ო, საშიში არაფერია, ნუ იდარდე. კარგი, მივდივარ აქედან. მოიცადე, მოიცადე. ეს რა არის? შენი ბოლო დავალება. ძალიან ბევრი ფული გადმოგირიცხე. უკანა გასასვლელიდან გიშვებ, ამას ყოველთვის არ ვაკეთებ ხოლმე. მეგობარო, დამიჯერე, მომიტანე ის რაც მინდა. ჰიტლერის პორტრეტი მომიტანე და მორჩა. თავისუფალი ხარ. სიტყვას გაძლევ, სამუდამოდ თავისუფალი იქნები. კარგი, გასაგებია. აბა, შენიცი. კარგი. ივან. თავს გაუფრთხილდი.
სალამი მეგობარო. კარგი ადგილია. კარგი ყავართ. შენ უნდა იცოდე, რა ხომ დადიხარ ხოლმე. როგორც ჩანს ლაბარაკი გინდათ. არ მეგონა ასე ჩაცმულს თუ შემამჩნევდი. Liam Wilkerson, FBI. თავის წარდგენას საჭირო არ არის, Mr. Warding. ისედაც ყველაფერი ვიცი. რატომ მითხოლთვალებთ? არ გითხოლთვალებ, უბრალოდ გიყურებ. I'm watching you. დიდი განსხვავება. If I was თვალთვალისთვის მოსამართლის თანხმობა მჭირდება. მე გიფიქრობ რომ მითხოლთვალებ. ხავა და მისხით. ახლავე. მისმინე ამაში ჩემზე კარგი ხარ. და მოდი, ყველაფერს აგიხსნე. წინ აღვდა გიხომ არ ხარ, ყველაფერი რომ აგიხსნა. რა თქმა უნდა არა. შენი პოვნა ძნელი არ არის. ინტერნეტში ადამიანი ბევრ რამეს მოიძიებს. მართლაც რომ საინტერესო რამა. მოდი ვნახოთ. ორ კერძო საინსტალაციო ფირმაში მუშაობდი. Cooper Besley და Montrose Partnership-ში. ასევე რამდენიმე ხელოვნების მუზეუმშიც. გინდა სიმართლე გითხრა. თვითხელველიც კი იყო. თუნდაც პატარა ბავშვი იყოს. ჩემი აზრით, ცუდი არ არის. ცუდა, გამხდარი ლოყები ხატია, მაგრამ ცუდი არ არის. ფიქრობ მხატვრის ბრალია. ხომ ასეა? არ მეთანხმები? ალბათ ასეა. რისი კითხვა გინდათ? უკვე 17 წელია აგენტი ვარ და ეს ყველაფერი ძალიან მარტივია. იქნებ რაიმე შევცვალო. იქნებ ბანკანა მაინც შევაცლებინე, რომ ვერ მიცნო. ჯანდაბას მაინც ვიტყვი. შენ არ ნაბიჭრებს ქვეყანაში არ გავაჯაჭანებ. ბოლო სამი წლის მანძილზე შენ და შენ აერებმა 75 მილიონი დოლარი გაიტანეთ. საქმე შემდეგშია. არ აქვს მნიშვნელობა რამდენად კარგად ასრულებ სამუშაოს, სადმე. ბზარი მაინც იქნება. შეიძლება შენ არა. შეიძლება შენმა შეყვარებულმა ან შენმა ავადმყოფმა ძმამ გააკეთოს ეს. მაგრამ ბზარი ყოველთვის ჩნდება. გითხარი რომ 17 წელია რაც აგენტი ვარ. ეს ხომ უკვე გითხარი? ო, მითხარი. თანაც უკვე ორჯერ. და როგორც ხვდები, შენ უბრალოდ ჩემი დოსიე გაქვს და 4 წლის გოგონას ჩვენება. არ მახსოვს რომ მისი ასაკი მეთქვას. ალბათ უბრალოდ გამოიცანე. ოჩა. ჩემგან რა გინდა? მოდი ყველაფერს პირდაპირ გეტყვი. შენ არ არაობა ხარ. შენ არ მაინტერესებ. ჩემთვის არაფერს არ მოადგენ, მაგრამ შეგიძლია მიმიყვანო იმ კაცთან, ვინც ამ ყველაფერს გეგმავს. და თუ ამას არ იზამ, ჩემი ფეხი შენ საჯდომში აღმოჩნდება. ფაქსის მანქანა კიდევ გაქვთ? წადი შენი. გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯისმიერ. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com. როგორც უკვე გითხარით, იდეალური სამზარეულო აქვს. იდეალურია საჭმლის მოსამზადებლად. და ამ სახლს დიდი ხანია პატრონი არ ყოლია. დიდი პოტენციალი აქვს. ხედავ, ძალიან ლამაზია.
თქვენი საქმრო დავგარგეთ. სახსათვალი ირევს. ყოველთვის ასე იქცევა ხოლმე. კარგი, რა ლამაზი ფეხსაც მე ნიგებთ. მეტი მადლობა, ლამაზია. Nordstrom Rakia. არა, კი. აქბევრი რამის გაკეთება შეიძლება. ჩენდება გამაგიში, არ ვიცი საწავიდე. ძალიან ძოხარ. გავიგონე. Салами. Салами. Чимсе რომ იყოს დამოკიდებული, ახლავე გადმოვიდოდით. მაგრამ გაცებს ხომ იცნობთ. მოსაფიქრებლად ალბათ ორი კვირა დაჭირდება. მართალია? ო, მართალია. მელანი, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ კენდის. გამიხარდა თქვენი გაცნობა. გმადლობთ. მეც გამიხარდა, დერი. რა საყვარელი წყვილი ხართ. გმადლობთ. კარგად იყავით. შეგეხმიანებით. კარგად. რამეიბოვე? გონი საქმე კარგად მიდის. ეს კარგია? ამის ცოდნა კარგია. სახლი მოგეწონა? არა, შენ? არა, რაღაცნაირი სუნი იდგა. ო, მგონი ხალიჩის ბრალია. ნამდვილად მაგის ბრალია. ო. ხო. მინდა და მეკითხა. იმ ნახაც რა დაემართა? რა მოხდა? რომელ ნახაც? გასტონი, ნიქსონი რომ სძულდა. პოლიტიკაში რომ გადავიდა. კარგი იუმორის გრძნობა რომ ჰქონდა. ახალ ამბებში იყო. ივან, და რაც ეკითხე რა ღირდა, მითხარი რომ არ იცოდი. ანუ მათ ხო არ ახარ? არა, ეს ყვილი არ არის. რა დაემართა? მხოლოდ ის კითხვები და მის ვირაზეც გინდა რომ პასუხი მიიღო. მომკლავე. ვინ მოკლავს? სახლის მეპატრონე? არა, არა, ეგ არა. ის არაფერ შუაშია, ის კარგი ადამიანია, ბერძენი. მასთან მუშაობ, ის მომკლავს. ბერძენი? ხო. ეს რა პორ ჩარლზია? და უნდაქნა. ძნელია ამის თქმა, მაგრამ ვფიქრობ პირველი მე მომკლავ. მის დედაც. ნამდვილად ძნელია. ო, ასეა. მეტის მეტია. გონიკი. მე უბრალოდ სხვა რა გზა მაქვს. გამოსავალი არ გაქვს? გამოსავალი სიკვდილი ან სიცოცხლეა. კარგი, სიკვდილი ან სიცოცხლე. კარგი, მოკლედ, საქმეში ვარ. რაზე ლაპარაკობ? საქმეში მინდა ყოფნა. რა? არ მინდა რომ მოკვდე. ძალიან საყვარელი ხარ. კარგი რა, ჩემი დახმარება გჭირდება. არა, ფიქრობ არ დამჭირდება. ნაბიჯვარებით იქცევი. დახმარება არ გაწყენდა. რატომ ფიქრობ, რომ შენი დახმარება მჭირდება? დახმარებას არ გთხოვ, ესე იგი არ მჭირდება. არა, რა თქმა უნდა. შენი დედაც. იცი რა. ჯანდაბა, მოიცა, მოიცა, მოიცა. გთხოვ, მოიცადე. მაპატია. მაპატია. კიდევ გაიმეორე. მაპატია. კარგი. მართლა წუხარ, მაპატია. საკმარისია თქვი. ჰო. რა მოხდება რომ გითხრა შენი დახმარება მჭირდება მეთქი? გიტყოდი რომ მართალი ხარ. და უნდა თქვა კიდეც. ჭირდები. მართალი ხარ. ასე უკეთესი. ეს საჭირო არ არის. ჯანდაბა. ხომ იცოდი რომ ასე მოხდებოდა? ჰო. ო, ვიცოდი.
Салами. Салами. Гамартёба. Рэй Вардинг. Мопати, хелиши кишале. Элиси. Ара, аранайрат. Михар, я шени гацнуба, Элис. Мецасеве. Рэймонд, дилом шудовис. Каргия ромакхар, раткма унда. Элиси уга гайцани. О, амцамс. Салами, Рэймонд. Рэймонд, дамкуреблеби мезахиян. Шен Рэй дамидзахе. Рэй, аджобэбс завиде да чавицва. Ара, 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 шенак дарчи. Меги цавал. Радган самсахурши магуяндеба, Элис. Элис? Гами харда шени гацнеба. Каргат. Каргат. Каргат хар? О, каргат. Нам дулат? О, карги. Чао, чао. Чао. Мапатия. Чеми цма, мегуна ак агар икнебода. Самсахурши цавида. О, албат, шемдеги 11 саати барши ичдеба да цхенебзе псонебз дадебс. Чемтен схороб санам пехзе дадгеба. Да риска модаеца. Биполарули дарвава. Асаве наркотикеби да тамаши. Деда мигватова роца 6 цлис иго. Мама ки цихеши могуда. Залиян цудия. Гасагебия. Оджахи. Чемс, када сунда ваджама. Катар каус? Хо. Арме гонаром, ката бис мокварули икнеподи. Ис факти ром, ката мгавс, има саринишнавс ром, ката би мигварс. Марталия. Ра куя? Ката стивенси. Шенс катас, ката стивенси куя? Хо. Сахели унда ше уцвало. Битум радом. Ицира. Шемидзлия ყველაფერი უკან დავაბრუნე. Არ მგონია კბილის ფასტის უკან დაბრუნება შეძლო. შეიძლება გუშინ ღამით. ცოტათი ბევრი ვთქვი, მაგრამ სიმართლე გითხრა, ეს შენი პრობლემა არ არის. აკამდე არ იყო. ახლა კი არის. ძალ, ჩავიცვა. Дех салами. Рейвер, миси дзма. Мулудная листу мари клаус. Махинджи типия. Рамдини мейдия мокс.
პირველი ნაწილია? ვინ გარის? ტელეფონთან უნდა მივიდე. მეორე ნაწილს არ მეტყვი? არა, ჯერ არა. კარგი. ასე იყოს. მისმინე, ეს შენი საქმეა. შენს გადასარჩენად არ მოვა. ვიცი. არ გამიშვებ? ეკარი გაფუჭებულია. ცოტა ძლიერად მოკაჩე. მიდი მოკაჩე. ზემოთ? ზემოთ ამოვწიო. გამოვიდე, აი ასე. ჯანდაბა. ამას რას ხედავს ჩემი თვალები? ნეტევრისთვის ემზადება. ის ჩვენი ბილეთია. თქვა რომ მისი ტელეფონის მოსაპარად შედის. თვალყურია დევნა, არ ვენდობი. ის ხომ წეული ქურდია. კარგი. შეძლებ მის ლაგუნაში წაყვანას. როგორ უნდა ვიცნო? ბარში ყველაზე საშინელი ტიპი იქნება. იცოდენ უმეხუმრები? არ ხუმრობ. კპირდები ადგილზე ვიქნები. ფახუსი მოტყდა. მოპედით, მაგრამ ფახსაც მე ახლახანს ვიყიდი და უკვე გაფუჭდა. ვინ დაამზადა? ისე იგითხეთ, თითქოს პასუხს აგებინებდით. შესაძლოა. თქვენი მჯერა. როგორ ფიქრობთ? ფეხში შველი სიარული შეიძლება? ვიტყვი რომ თქვენთვის ყველაფერი შეიძლება. შეგიძლიათ წითელი ღვინო დამისხეთ? იქნებ ეს გეცადათ. ამდენს მაინც ვერ დავლებ. ამაში ეჯომებარება. მაგრამ თანახმა ვარ. რა ღვინოა? იტალიური წითელი ღვინოა. ღვინოზე ბევრი არაფერი ვიცი. ასე რომ, დევით, ჭიქა მოუტანე, ახლავე. ფიქრობ მოგეწონებათ. გმადლობთ. არაფრის. მე კარენი მქვია. დიმიტრი. არასოდეს ვთქვამთ, რომ კინო ვარსკვლავს გავხართ. დედა მე უბნებოდა, რომ ოდრი ჰეპბერნს ვგავარ. მაგრამ ის ხომ ბაზი იყო. ფიქრობ დედა თქვენი და мама ჩემი ერთმანეთს გაუგებდნენ. ნამდვილად კარგია. კორსიკა დანა. მოხოლოდ იმას ვამ, რაც ძვირია. მათზე ბევრი არაფერი ვიცი. ჩემთვის ყველა ერთი გემოა. თქვენთვის კარგი უნდა იყოს, არ ვიცი. რადგან ასეა. რა საქმიანობთ? მე ხელოვნების კონსულტანტი ვარ. ეგ რას ნიშნავს? ხალხს კოლექციებში ვეხმარები. უფრო სწორად დიდერ კლიენტებს ვეძებ. რაღაცამდე გვარი. და თქვენ? თქვენ რა საქმიანობთ? მე მსახიობი ვარ. მაგრამ არ მგიტხოთ, გინახევართ თუ არა სადმე. ყველა ხომ ამ კითხვას ვამს. რა თქმა უნდა. ყველას ვეუბნები, რომ ფორესტ გამფში გადამიღეს. უფრო ადვილია. მართლა? ბარში მარტო ხართ? უკვე აღარ. და თქვენ? მე პროდიუსერს ველოდებოდი, მაგრამ უკვე 1 საათია აგვიანებს. როლი უნდა მოგცეს? მგონი არა, მარტო როლის მოცემა უნდა. გასაგებია. ერთი წუთით მაპატიეთ.
რა თქმა უნდა, ყველაფერი რიგზეა. ხო, შენც. ნაბიჯვარი. კარგად ხარ? რა მოხდა? პროდიუსერს ეხება? და მიგიდა. რა ნაბიჯვარია. მაგრამ გამომიგზავნა და არც კი მოვიდა. გადავიხალე. შვენი არია. მეკრა არის. არაფერი, კიდევ ერთი წარმატებული გარიგება. კარგია. გინდა ჩემი ლიმუზინით გავესეირნოთ? ო, რა თქმა უნდა, მინდა. სხვა გეგმები ხომ არ გაქვს? არა, არანარი გეგმები. ნაბარადო მიცინი ხარ. შენ ხომ ფორესტ გამში მონაწილეობდი? ფლირტი გამოდის. კიდევ ერთხელ გითხავ, ჩემთან ერთად. ჩემი ლიმუზინით? ხომ არ გაისეირნებდი? დიდი სიამოვნებით. არა მარტო სიამოვნება. კი. კი, მაგის დედაც. სად მივდივართ? ლაგუნა ბიჭზე, იქ მდიდრული სახლი მაქვს. ასე რომ კარგად უნდა მოიქცე. ლაგუნა? ხო, ძღოლი მოიცდის და შემდეგ უკან მოგიყვანს. კარგი. წავიდეთ. სტეიქს არ დაასრულებ? ხვალისთვის გადავდებ. კარგი. ეს რაღაც უცნაურია. რა? ანუ უბრალოდ გვარშია დამთხვევა. ან ჩანდაბა, ჩანდაბა. ან მისი ტყუპის ძალია. ჩვენმა კაცმა ეს არ იცის. ანუ იკორნი არიან? ჩანდაბა, ჩვენი ბიჭი შარშია. დავიდეთ. ჩვენ აქ არ ვართ. და რომ მოკლან? ოდა მკვდარი იქნება. ჯანდაბა. ცუდი არ არის არა? ცუდი არ არის. ჩვენთან ერთად არ წამოხალთ? კარგი. თქვენი ნება. კარგი ღირო იყო. აქ ვინ ცხოვრობს? მეგობარი. მე ნაგავი გამაქვს ხოლმე და ყვავილებს ვსწრაფ. ვინოს დალევ? რა თქმა უნდა. ვინოზე არც მე ვიცი ბევრი რამე. ეს დავლიოთ, უფრო ძველია. ჰო, 84. თამას შეგიძლია გაგვეხსნა? დიახ, რა თქმა უნდა. ძალიან ძველი ღვინოა. შერვალში დაიდავე, სერ. რა მითხარი? ვთქვი რომ ძველი ღვინოა, სერ. ბოტიში, საიდან მე ხომ არ მეცნობი? არა.
ახლა? იქნებ მუსიკა ჩერდო. ახლა ვადა უბრუნდები. Карен? Ვის ურ ეგავ? მე... ჩემს მეგობარს ვწერ. მე მაქვს. ტელეფონი ასეთი მნიშვნელოვანი რატომ არის? იმიტომ რომ ახლა მკვდარი ვარ. თქვენს კაცს დილით მიიღებთ. მანამდე კი ეს ხალხი მომაჩორეთ. რა პრობლემაა? ეს ყველაფერი არ მომხდარა. შენ მე არ მიცნობ, მე შენ არ გიცნობ. გასაგებია? გასაგებია. მადლობ აგენტო ვილკერს. ჩქვიანი ბიჭი ხარ. ნამდვილად პატივსაცემი. რა თქმა უნდა. ერთი კითხვა მაქვს. საიდან იცოდი რომ სკულპტურა აქ არისო? ეს გუგენჰეიმის კოლექციაშია. ყოჩახ? ხელოვნების სკოლის დამსახურებაა. წავედით. ესო. ცოტა ვაცადით. რა სიტყვი? როგორც გინდა. იქნებ მითხრა აქ რატომ მომიყვანე? იქნებ შენ მითხრა რატომ მოხვედი? უკეთესი ვარიანტი არ მქონდა. დრაი ფიქრე, ეს რა ვარიანტი იყო? მეგონა მამასთან პრობლემები ქონდა და ვიფიქრე გეგონა რომ ყველაფრის მოგვარებას შევძლებდი. შეიძლება მართალი ხარ. ყოველთვის მართალი ვარ. მართალი? ხო. მართლა ასეა. მე ფული მაქვს. შენ ეს მოგწონს. შეიძლება ისიც მოგწონს, რომ იარაღით დავდივარ. ნამდვილია. პატივი დამდე. ეგ ლამაზი ფეხები დივანზე დადე. შენს იმომეცი კარგად შევხედ, კარგი? შეშინებული ჩვენ ხარ. წარმოდგენაც არ გაქვს როგორი. ფეხები ერთმანეთს გაუსვი, ძალიან ნელო და სექსუალურად. თითქოს გინდა. ასე უკეთესია. დამბირდი რომ კარგად მომიქცევდი, ხომ გახსოვს? კარგად მომიქცევი, კარენ. შენ ხომ კარენი ქვია? ზეგან სახელით მოგმართე და ყურადღება არ მომაქციე. როდესაც სახელი დიმიტრი მესმის, მაშინვე ვტრიალდები. თომას. ცოტა ხნით შიგნით შემობრძანდით, გთხოვთ? დიახ. მინდა რომ დამეხმარო. ჩემი ოდეკოლონი. უკაცრავად? როგორც კაცი კაცს ისე გეკითხები. ოღონდ არ მომატყუა. ჩემი ოდეკოლონი მოგწონს? შესანიშნავი სუნი აქვს. დიდი მადლობა, მაგრამ შიშობა ასე მარტივად ვერ გაიგებ თუ ახლოდან არ შეიგრძნობ სუნს. მოდი უსუნე. შიშობ მე. ნამდვილად ვერ ყვევი. ოდეკოლონებში. ხომ გესმით? თომას. უბრალოდ ხელ შემისუნე და საქმეს ნუ ართულებ. დიახ. რატომაც არა. აი აქ, პატარა საქმეა. უბრალოდ უსუნე. უბრალოდ უსუნე. мама შენივით იდიოტი ხარ ნაბიჯვარო შენი დედაც მის დედაც
გაიხადე. ახლავე. კარგი. ადეკი. ადეკი. ზემოდან დამაჯექი. აი ასე. ახლა ჩემზე მოგიყვები თუ რას ვაკეთებ. როდესაც ტელეფონზე შეტყობინებას ვიღებ. თუ საქმე წარმატებითაა შესრულებული. ჯეტების ფანი ვხდები. ვიც იდიოტები არიან, მაგრამ რას ვიზამ, ჩემი გუნდია. სანამ რესტორანში ვიყავით, ჩემი მეგობრისგან, ანატოლისგან მსგავსი შეტყობინება მივიღე. ეს იმას ნიშნავდა, რომ შენი პატარა მეგობარი ივანი შენს დასახმარებლად ვერასდროს მოვა. გეგმა ხომ ასეთი იყო? ძალიან ცუდია, რომ ახლა სადღაც მკვდარი გდია. შენი დედაც. ძალიან კარგი ხარ, პატარავ. მომავალს ხედავ. ყველაფერი კარგადაა, საყვარელო. კარგად ხარ? ახლა კარგად ვარ. სალამე, დიდო ბიჭო. ღმერთო. არა, არ გაინძრე. არ გაინძრე მეთქი. გუნი უხვდები აქ რაც ხდება. და რაც არ უნდა მოხდეს. ახლა აქ დამაბავ. შემდეგ ვიღაცას დაურეგავ. თითქოს ნახატებს მე ვიპარავდი, ხომ ასეა? ო, თითქმის. კედელზე ეგონ შილი არა? ო, კარგი ნახატია. მე წაგებას შევეგუები. თქვენ კი თავის უფლები წახვალთ. სულ ესა. კიშიდ შამათი. ფრთხილად. კარგი. შენ არ გინდა? ნამდვილი გველი ხარ. ჯანდაბა. შენს ადგილას იარაღს მოვაშორებდი. მოდი უფრო მეტ мотиваციას მოგცემ, კარგი? ღმერთო. დიმიტრი, შენი დედაც არ გინდა? მოგეთ რეი. ივენ მოიცადე. რეი, მოგეთ მეთქი. უბრალოდ მოიცადე. ივენ მოიცადე. ხთხოვ მენდე. მოიცადე. კარგი. გონი შეგვიძლია მოვილაპარაკოთ, ხომ ასეა? უბრალოდ მინდოდა ერთი რაღაც მეთქვა. რა? არის ერთი რაღაც. რას გულისხმობ? ერთი რაღაც, ხომ იცი? ხო, არის ერთი რაღაც. რა? რას ბოდავთ? ხომ იცი, რომ ყველა ღვინო სხვადასხვა გემო აქვს? ხო, სხვადასხვა გემო აქვს. მართალია. ხო. არაფერი მესმის, ყველას ერთნაირი გემო აქვს. საერთოდ რას ბოდავთ? მაგრამ ყველას არა. ჯანდაბა. კარგი. კარგი, ვისურეკა. ჩემს მეგობარს ვწერ. ეს შენ. ჯანდაბა. ღმერთო ჩემო. ამის დედაც. სწორედ რომ შესაფერის სიტყვა. კარგად ხარ? როგორი ვიყავი? იდეალური. მომეწონა. კარგად ვარ. დარწმუნებული ხარ? ხო. გამადლობ. გუდარია? ხო, ნამდვილად მგუდარია. რეი, ამაზე ხომ ვილაპარაკეთ? ხო, მაგრამ მეცნიერება ადვილი საქმე არ არის. ბევრი კომპონენტია. მივხედავად იმისა, რომ მამამ ბევრი შეცდომა დაუშვა. შენი მოკვლა არასოდეს მდომებია. ხო, ეს ვიცი. გამიზნულა და რა. კარგი, დაგიჯერებ. აგენტო ვილგერს დიმიტრი მაროპაკის გვამს იპოვით. სიკვდილის მიზეზი გულის შეტევა, კოკაინის ზედმეტი დოზისგან.
და თუ ეს ყველაფერი არ დაგაკმაყოფილებთ, იქნებ ეს დაგეხმაროთ. ამას მოусმინეთ. ეს არასდროს მომხდარა. მე შენ არ გიცნობ, შენ მე არ მიცნობ. გასაგებია? გასაგებია. მადლობა აგენტო ვილგერს. ჩვენი ბიჭი ხარ. ნამდვილად პატივსაცემი. ნუ რა თქმა უნდა. ერთი რამ მითხარი. საიდან იცოდი რომ სკულპტურა იქ არისო? ეს გუგენჰაიმის კოლექციაშია. ნამდვილად ჩვენი ხარ. ხელოვნების სკოლის დამსახურება. ნა ბიჭვარი. ესე იგი, ასეთ მდგომარეობაში იპოვეთ? დღე 45 წუთია, ასე გაუძლევლადაა. დაახლოებით რა დრო იყო? 7 საათი. 7 საათი. სალამი მეგობარო. ჩვენ დაბა, ღმერთო ჩემო. დასწნები. ყველაფერს მოგცემ, რაც გინდა. ფული გინდა? არა, არა. აქ იმისთვის ვარ, რომ ფული შენ მოგცემ. ეს რა ჯანდაბა? ახლა ბარიბარში ვარ. რისთვის? ელისისთვის. გონიეს ყველაფერს მოაგვარებს. ელისი ვინ ჯანდაბა? ის პატარა მსახიობი? ჰო. ჰო, რა თქმა უნდა, თანახმა ვარ. ყველაფერი კარგადაა. ახლა შეგიძლიათ ჩემი მანქანიდან გადახვიდეს, სანამ დაცვას დაუძახე. რა გჭირს? მორჩა დასრულდა. ვალი გადახცილია. კარგად ხარ? დასრულდა. კარგად ხარ თუ არა? ახლა ყველაფერს მოვაგვარებ. ეიტონ, გონი უნდა დავწუნდე, რომ ნამდვილად ყველაფერს მოაგვარებ. ამღამით. კარგი მაწყობს. ყველაფერს ამღამით მივხედავ. კარგია, კარგია. ეს გამომართ, ვიმედი. კარგად დააჭირე. ჩანდაბა. ჩემო ცოლმა არ უნდა იცოდეს. ვინ? დაიანა. არა, რა თქმა უნდა, არაფერი არ უნდა იცოდეს. კარგი, ნახვამდის. ჯანდაბა, ახლა რაღა გინდა? არა, ციკატის საჭმელი სად ვიყიდო? როგორ არა? რალფის მაღაზია. ვენტურას ქუჩაზე. უკან უნდა ჩაუხვიო, გინდა წაგიყვანო. არა, გმადლობა, ახლა საწობები იქნება. მართალი ხარ, მე მივხედავ. კარგი, გმადლობა ეიტონ. არაფრის. ეს აბაზანო არ არის? არა. გონი დავიკარგე. ჰო, ვიცი. წამოდი, მე გაჩვენებ. გმადლობ. ძალიან ლამაზი ხარ. საიდან ხარ? ვილი სუტონის გამონათქვამი, იმიტომ რომ ფული იქ არის. მოგვიანებით შეცვალა კაცმა, რომელიც იმის გამო იპარავდა, რომ სიამოვნებდა. უпростоრად უყვარდა ეს საქმე. ფული. ფული სუტონისთვის ბევრს არაფერს ნიშნავდა. ქალბატონობა და ბატონობა ვწუხარ, მაგრამ ოთახი უნდა დადავოთ. გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯისმიერ. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა ბეთკომი. ახმოვანებდნენ მსახიობები: ნინო ლოლაშვილი და პაატა დათუნაშვილი.